კარგით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს გვაქვს ტრენინგის დღე, პარასკევია, მეგობრებო, ტრადიციული ტრენინგის დღე, რომელიც სისტემატურად ტარდება. ეს არის ჩვენი უძლიერესი სისტემის შედეგი და ნაყოფი, როდესაც სისტემატურად, რეგულარულად ტარდება როგორც პრეზენტაციები, ასე ტრენინგები. მე ვცდილობ ხოლმე, რომ პარასკევობით ასე ტრენინგებზე სხვადასხვა თემა შეგასწავლოთ, სხვადასხვა თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ თავიდან ბოლომდე ფაქტურად ვტრიალებ ჩვენი კომპანიის Skyward Community-ის გარშემო და იმ უნარჩვევებზე არის საუბარი, თუ კი ადამიანს უნდა რომ იყოს პარტნიორი, არა მარტო მხოლოდ ინვესტორი, არამედ იყოს პარტნიორი, ჰქონდეს ურთიერთობა კომპანიასთან, ჰქონდეს შეხება იმ რეფერალურ პროგრამასთან, პარტნიორულ პროგრამასთან, რომელიც გამომუშავების საშუალებას გაძლევს, შემოსავლებს გაძლევს და რანა ბიჯები უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ჰქონდეს Skyward Community-ში დღესაც უკვე წარმატებული თანამშრომლობა და არ ველოდოთ თქვათ, როდის იქნება დივიდენდები. ძალიან ხშირად პარტნიორები, რომლებიც კითხვებს ვსვავენ, რა კეთდება, არა შენ და რომელიმე გზან ტრასა, აკეთებს თუ არა რამეს კომპანია, აბა იუნიც კი რაშება, იმოქმედა თუ არა პანდემია მასზე, გაჩერდა ყველაფერი თუ ვითარდება. ასეთი კითხვები აქვთ ხოლმე ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ ინვესტორები არიან, აქვთ რაღაცა პაკეტი შეძენილი და აქვთ მოლოდინი, რომ ძალიან მალე იმ თქვათ $100 რომ აქვს გადახდილია თუ $1000 თუ 10000, მნიშვნელობა რა ქო, ინვესტორი ფიქრობს იმაზე, რაც შეიძლება მალე გააკეთოს, ან განაღდება თავისი აქციების, ან მოგება დაიჭიროს ხელში, ან რაღაც ამის მაგვარი. ყოველ შემთხვევაში მათი ინტერესი ფინანსებთან არის დაკავშირებული და ზოგადად გზადაგზა, ზოგი ჭკვიანი ინვესტორია და სულ არის საქმის ყურში, მით უმეტეს რომ კომპანია ყველანაირი ინფორმაციას აგზავნის ელექტრონულ ფოსტებზე, ყველანაირ სიახლეებს ღებულობს ნებისმიერი პარტნიორი, ნებისმიერი ინვესტორი. მიუხედავად ამისა, მაინც აი ესეთი კითხვები აქვთ ხოლმე, იმიტომ რომ მათ აინტერესებს კონკრეტულად ეს. მაგრამ ის ადამიანები, ის პარტნიორები, რომლებიც მთელი გულით და სულით ხარდაჭერას უკეთებენ კომპანიას, აქვთ ინტერესი რომ აშენდეს, აქვთ ინტერესი რომ ნამდვილად აი ესეთ ჭყალებში, როგორც იტყვიან ხოლმე ლოზუნგი აქვს ჩვენ კომპანიას, რომ აშენოთ Skyways გზები და გადავარჩინოთ პლანეტა, თუ ზოგადად გლობალურად აი ესეთი გულგახსნილი პარტნიორები არიან, რომლებსაც აინტერესებთ ეს ყველაფერი და პლუს კიდე დღესაც, ხვალაც, გუშინაც მონაწილეობენ აი ამ განვითარების სტრატეგიაში არიან და მონაწილეობენ ყოველდღიურ ასე ვთქვათ აქტიურობებში კომპანიასთან, ხო? ამ ადამიანებს უფრო სხვა დამოკიდებულებები და სხვა კითხვები აქვთ ხოლმე. აი ჩვენი ტრენინგები მე მინდა გითხრათ, რომ დღეს რასაც მე ჩავატარებ, უფრო მეტად ეხება პარტნიორებს, რომლებიც, იმიტომ რომ სიახლეების შესახებ ჩვენ ამ ტრენინგებზე არ ვსაუბრობ, სიახლეების შესახებ არის პრეზენტაციები, არის ახალი ამბები კომპანიის, არის YouTube-ის არხზე ძალიან ბევრი სიახლეები და ასევე, როგორც წეგან აღნიშნა, ელექტრონულ ფოსტაზე მოდის ყველა სიახლე, რაც კი კომპანიაში არის, ეს კეთდება, ხო? რაც ხდება. ამიტომ მათთვის არის აი ეს პლატფორმები. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა პირდაპირ მიუთითებს ჩვენი სათაური, რომ მარტივი ნაბიჯები იმისათვის, რომ წარმატებას მივახდინოთ. წარმატება, მეგობრებო, არის ფართო მასშტაბიანი სიტყვა. ამ შემთხვევაში არის ნაგულისხმები წარმატება Skyward Community-ში, წარმატება კომპანიისთვის, რომ იყოს წინსვლა, წარმატება გაყიდვებში, წარმატება ინვესტიციების მოზიდვებში და წარმატება ჩვენ შემოსავლებში. აი ეს არის, ამით შემოვიფარგლებით, ასე ვთქვათ, ჩვენს ტრენინგებზე და დღეს ერთ-ერთი ასეთი, ერთი ასეთი დღე არის და საინტერესო არის, რომ გავიაროთ აი მოდით ეს ნაბიჯები. რატომ მინდა მე რომ აი ეს წინასწარ შესავალს ვაკეთებ ხოლმე, რომ რატომ მინდა რომ ყურადღებით უსმენდეთ ამ ვებინარებს? იმიტომ რომ შეიძლება თითქოს ერთი და იგივე გეჩვენება ადამიანს, მაგრამ არის ყოველთვის რაღაც საკვანძო თემა, რომელიც მე შემომაქვს ხოლმე ყველა ტრენინგზე. მაგალითად, ეხლა შეგახსენებთ და თუ არა გაქვთ მოსმენილი, შემახსენეთ, მომწერეთ ჩატში, რომ მე თქვენს გამოგიგზავნოთ. წინა ტრენინგი ეხებოდა ერთი ჩავატარეთ რეგისტრაციას, ერთი ჩავატარეთ საბანკო გადარიცხვებს და საბანკო სისტემებს, ხო? და შეძლებს დაგვარეთ, როგორ შეიძლება და აი ამ პლატფორმიდან ამეხსნა და კიდევ შეიძლება დაწერლებით მაგაზე საუბარი Zoom-ის პროგრამაში. თუ კი თქვენ ეს ვებინარები გჭირდება და რა თქმა უნდა უნდა გჭირდებოდეთ, ხო? გამომიგზავნეთ მესიჯი და მე თქვენ ამას ჩანაწერს გამოგიგზავნით.
ასე რომ ყველა ამ ტრენინგზე ვიუფობ რომ სიახლე შემოვიტანო. დღეს მაგალითად მე მაქვს გადაწყვეტილი რომ მიუყვე აი ამ ტექსტს და ამ ფრანცისეკის სოლარის მოწოდებულ რეკომენდაციას რომ თუ კი ჩვენ ამას სისტემატურად მოვისმენთ, ჩავთვლით ხვალ და ზეგ რომ ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით და ავტომატურ რეჟიმში იწყებს ადამიანი აი იმ ქმედებებში შესვლას, რა ქმედებებზე ჩვენ სისტემატურად საუბრობთ, ხო? რა არის ეს ქმედებები? არაერთხელ მითქოს და კიდე მინდა გავიმეორო. ადამიანები, რომლებიც არიან ინვესტორები, აქვთ ინვესტიციები გაკეთებული ჩვენ კომპანიაში, ძალიან მოსწონთ და მხარდაჭერას უკეთებენ ამ პროექტს, მათ აქვთ ხოლმე სურვილი, რომ ამაზე ილაპარაკონ. ეს უკვე არის წარმატება. თუ კი ჩვენი პარტნიორები, რომლებსაც აქვთ ინვესტიციები გაკეთებული ამ კომპანიაში, ხო? აი ამ აქციებში, ეს აქციო პაკეტებით ნაღვიდი, ისინი ბევრად უკვე წინ არიან ყველა დანარჩენთან შედარებით. ისინი უკვე არიან წარმატებულები, იმიტომ რომ მათ ინვესტორები ქვიათ, მეგობრებო, და ეს მათ ხართ თქვენ. თქვენ ხართ უკვე ინვესტორები. დღეს ინვესტორობა არ არის პატარა სტატუსი. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი გაქვთ ინვესტიცია გაკეთებული, მაგრამ ამ კომპანიაში ხართ წილის მფლობელები და ეს თქვენი წილი თქვენ სერტიფიკატებზია აღნიშნული იქნება, აღნიშნული რომ დაამთავრებთ განმადებებს, რა წილის მფლობელი ხართ SkyWedge ჯგუფის ანატოლი იუნიცკის ტექნოლოგიების აქციების, რა წილის მფლობელი ხართ. აი ეს წილის მფლობელობა არის სწორედ ინვესტორობა. ინვესტორის ადგილი სხვათაშორის კიოსაკის კვადრატში არის საკმაოდ მეოთხე უჯრედია და ეს მეოთხე უჯრედში არ ხვდება ძალიან ბევრი ადამიანი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე. ან არის დაქირავებული, ან არის მეწარმე და რაღაცას თავში ასე ვთქვათ ფორჩიკობს, რომ ასე რომ ეძახით ხოლმე რომ ორი კაპიკი შოოს რომ იცხოვროს, ძალიან რთულია დღეს მეწარმეობა, შემდეგი არის ბიზნესის სფერო და შემდეგი არის ინვესტორი. თქვენ წარმოიდგინეთ ბიზნესზე უფრო მაღლა დგას ინვესტორი, რომელიც თავისი თანხებით ამხელა დიდი გლობალური პროექტის წილობრივ მონაწილეობაში შედის, ღებულობს მონაწილეობას აი ამხელა პროექტში, ხო? ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების რაღაცა წილი იყიდა მან. თქვენ იყიდეთ ეს წილი, ხო? ამიტომაც თქვენ ინვესტორები ქვია და მოდით და ამამაღლოთ ჩვენი თამასა, რომ ჩვენ ვართ ინვესტორები და ჩვენი ცოდნით, სწავლით და ნაბიჯებით, სტრატეგიული ნაბიჯებით დავეწიოთ იმ სტატუსს, რა სტატუსიც ისედაც და ასედაც ჩვენ უკვე მონიჭებული გვაქვს. და ქვია ჩვენ ინვესტორები, ხო? აი ამ ყველაფერს დავეწიოთ, ჩვენ რო ვიყოთ პროფესიონალები, კომპეტენტურები ვიყოთ იმაში, რაშიც გვაქვს ინვესტიციები გაკეთებული, აი ეს არის სწორედ რო უხარი ადამიანს, თუ ამას კარგად გაიაზრებთ. გააზრების შემთხვევაში თქვენ მიხვდებით, რომ ნამდვილად სამაყოა და ნამდვილად გინდა რომ სურვილი გიჩნდება რომ ყველას გაგებინო რომ შენ ინვესტორი ხარ, ინვესტორი დიდ გლობალურ პროექტში. და ამის შესახებ რო იწყებს საუბარს, ამას უკვე ქვია მეგობრებო პირველი ნაბიჯი, რასაც ზოგადად ჩვენს ინდუსტრიაში ეძახიან დაპატიჟებას. ახლა თუ მაგათად ქართულ ტრადიციებს გადავხედავ, დაპატიჟება შეიძლება ქორწილში, დაპატიჟება დაბადების დღეზე, ყველგან შეიძლება დაპატიჟება, გააკეთო ადამიანი დაპატიჟო, წაიყვანო კაფეში, ყავაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგადად ბიზნესში ნებისმიერ ადამიანს ჭირდება დაპატიჟება, რომ აჩვენო შენი ასე ვთქვათ, შენი ნაბიჯები, შენი პროდუქტი, რაიმე შეთავაზება გაუკეთო. ყველა ნებისმიერი ბიზნესფეროს ნებისმიერ ნაწილში არის იგივე, მეგობრებო. რა პროდუქტსაც არ მაყიდეს ადამიანი, მას ჭირდება მომხმარებელი, მას ჭირდება კლიენტი და თუ კი ასეთი ადამიანები ჩვენს გარშემო არიან, რომ გვინდა გაუზიაროთ ჩვენი პროდუქტი, ვაჩვენოთ ჩვენ რა გვაქვს ნაყიდი და რისი ინვესტორები ვართ, ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც დაბადებას ვაკეთებთ. პირდაპირ თუ ირიბათ, გამოდის რომ აკეთებ დაბადებას. მოკლედ რომ ვთქვათ, არა მგონია რომ დღეს ჩვენ დამწრე აუდიტორიაში იყოს ადამიანი, რომელსაც ეს არ გაუკეთებია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნაბიჯი ყველას გაკეთებული გაქვს. ხო? დაბადების ნაბიჯი. პირველი ნაბიჯი უკვე გავლილი გვაქვს. ასე გამოდის. რას ნიშნავს მეორე ნაბიჯი? იმისაც რომ შევქმნათ სისტემა. ამას ასე ქვია. სისტემი შექმნა რას ნიშნავს? ეს არის თქვენი ორგანიზაცია, პატარა თუ დიდი, ეს თქვენზეა დამოკიდებული, რომელიც აკეთებს ინვესტიციებს, შესყიდვას აკეთებს აქციო პაკეტების, აქედან გამომდინარე შეიძლება მათაც იგივე გაიმეორდეთ და ნელ-ნელა თქვენი ორგანიზაცია იზრდება. თუ ამას აკეთებთ პროფესიონალურად, ეს მოხდება მოკლე დროში და უფრო ეფექტური იქნება თქვენი შემოსავლებისთვის და თქვენი მუშაობისთვის, მაგრამ თუ ამას ასე არ აკეთებთ და დინებას მიყვებით, ასე ვთქვათ, იცით რა,
მთელი კომპანია Skyward Community 5-6 წლის განმავლობაში არის სიტუაციები, სადაც თავისთავად არის განვითარებული და მთელ მსოფლიოშია გაშლილი 200 ქვეყანაში ინვესტორი ყავს და არის სადაც პროფესიონალები მუშაობდნენ და უფრო სწრაფი, ასე ვთქვათ, და დიდი ორგანიზაცია, აფა შეიქმნა დიდი ორგანიზაციები, ხო? კარგი იქნება თუ ამას პროფესიონალად გავაკეთებთ, იმიტომ რომ ყველაზე ინტერესი ძალიან დიდი გაჩნდება მაინც იმ ადამიანებშიც, ვინც თქვენ უკვე დაბადებული ხართ ერთხელ მაინც. გამიგეთ? მეორე ნაბიჯი არის, მეგობრებო, უკვე ის, რომ ამ ადამიანებს მივცეთ ინფორმაცია, ან ვაძლევთ ვიდეო მასალას, ან ვაძლევთ ჩაწერილ ვებინარებს, ან ვაძლევთ საკუთარ პრეზენტაციას. გააჩნია რაზე შეთანხმები. ზოგი არის, რომ ვიდეო მასალის ყურება უფრო კომფორტულად მიაჩნია, ზოგს თქვენი საუბარი უფრო მიაჩნია კომფორტულად, უყურებენ ფილმს და მერე გეუბნებიან. კი, მომეწონა, მაგრამ აი ჩემი ინტერესი ვერ დავინახე და იქნებ მე და შენ გვესაუბრა. ხანდახან აქეთაც გთხოვენ ხოლმე, ხო? მეორე ნაბიჯი ინფორმაციის გაცემაა. აი თუ მაგალითად ადამიანი არ არის დარწმუნებული, რომ თვითონ კომპეტენტურად გასცემს ინფორმაციას, ამისათვის არსებობს უკვე ავტომატური მასალები, ავტომატური ვებინარები, ავტომატური პრეზენტაცია, ვიდეო მასალა, ფილმები და ბოლოს და ბოლოს არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი თქვენს პლატფორმაზე, ეს არის, მეგობრებო, პარტნიორების მენიუში რომ შეხვიდეთ, პარტნიორული პროგრამაში ლენდინგები. არის ტუმრის ლენდინგი, რომელიც გადაგზავნის შემთხვევაში ეს ადამიანი ამ ლენდინგით ეცნობა ყველაფერს, შიგნით არის პრეზენტაციაც, ვიდეოც, ყველაფერი, რასაც კი ხელს დაჭერს, ყველაფერს გაარკვევს და თუ კი შეუძლია რომ მარტო გაერკვეს, და რეგისტრაციის შემთხვევაშიც კი ის უკვე თქვენს ორგანიზაციაში ხვდება. და რეგისტრაციისკენ მოუწოდებს კიდევაც აი ეს ფორმატი, რომელსაც თქვენ აგზავნით, ხო? ასე რომ მეორე ნაბიჯის ნახეთ დააკვირდით. პირველი ნაბიჯი ისე გავაკეთეთ, ვერც მივხვდით ხანდახან ისე ყავს ხალხი დაბადებული. მეორე ნაბიჯიც ისე კეთდება თითქოს, რომ ვერც კი ხვდება ადამიანი ისე აძლევს ინფორმაციას. ხანდახან ისეთ პრეზენტაციას ჩაატარებ საუბარში, რომ ვერც მივხვდები, რომ შენ პრეზენტაცია ჩაუტარე ადამიანს. ასეც ხდება ხოლმე. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ ხაზგასმით ვამბობ, თუ ამას ვაკეთებ შეგნებულად, გააზრებულად და კომპეტენტურად, მაშინ უფრო მეტი არის მეტად შედეგობრივია ეს შეხვედრა და ეს საუბარი, ვიდრე თქვა სპონტანურად სხვათა შორის გააკეთოთ, ხო? და თუ კი ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, რატომაც არ უნდა ვაკეთოთ სწორად, ხო? მეორე ნაბიჯი უკვე გავიარეთ და მესამე ნაბიჯი არის, მეგობრებო, შემდეგი ზარი, როდესაც ადამიანს აძლევ ინფორმაციას, იმას უნდა მისცე დრო, რომ გაერკვიოს და ჩაიხედოს ამ მასალაში და შემდეგ უკვე მოხდეს საუბარი მასალის გაცნობის შემდეგ თქვენსა და მას შორის მოხდეს საუბარი. აქ თუ გნებავთ პროფესიონალურად დაგეგმეთ შეხვედრა და თუ გნებავთ უბრალოდ ტელეფონზე გაესაუბრეთ. დღეს იცით, არის რაღაცა სტანდარტები საქმიანი შეხვედრების, კონკრეტულად რა იმიჯით ჩვენ კომპანიას, რა მოთხოვნები იყო იმიჯთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს ყველაფერი შეცვლილია, მეგობრებო, და შეიძლება ტელეფონზე საუბარით ჩავთვალოთ უკვე ოფიციალურ საქმიან შეხვედრად. გამოსავალი სხვა არ არის. მაგრამ მე მაინც ვდილობ ხოლმე, თუ ჩემგან მაგალითს აიღებ, ვდილობ ხოლმე, რომ ტელეფონზე გავაკეთო მაინც ეს მოწვევა და დაგეგმა შეხვედრის და გადავიტანო ფორმატში, ან Skype-ის ფორმატში გადავიტანო, თუნდაც WhatsApp-ში. WhatsApp-ით ტელეფონით ხდება, მაგრამ ვათანხმებ და შემდეგ ცალკე ნიშნავ შეხვედრას. აი ნახეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ გაითვალისწინებ და მე ვფიქრობ, რომ უნდა გაითვალისწინოთ, რამდენად აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი შედეგი აქვს ჯგუფში, ხო? იგივე WhatsApp-ით შეიძლება დაურეკო ადამიანს და შეუთანხმდეს შეხვედრა იგივე WhatsApp-ში და უთხრა, რომ აი მარო გაიარა ეს მასალა, როგორი აზრი აქვს, რა მეკითხვა ხომ არა აქვს და კითხვა პასუხის რეჟიმში გააგრძელოთ საუბარი. მაგრამ თუნდაც აი აქ რომ დაიცოთ ერთი დეტალი. ესაუბრეთ თუნდაც WhatsApp-ით და ტელეფონით, მაგრამ შეხვედრის დრო დანიშნეთ და მხოლოდ მერე შეხვდით უკვე, რომ საქმეზე დაიწყოთ საუბარი. უკაცრავად. გამიგეთ, წინასწარ ჩანიშნული შეხვედრა უფრო სხვა იმიჯის მატარებელია. ამიტომ ეცადეთ, რომ ჩანიშნოთ შეხვედრა და ისე გააგრძელოთ მასთან. აი თუნდაც ეს მესამე ნაბიჯი. გამიგეთ. და მეოთხე ნაბიჯი არის უკვე, მეგობრებო, უკვე რო გაარკვევთ ეს ადამიანი რა პოზიციაზეა, უნდა პარტნიორობა თუ არ უნდა, უნდა ინვესტიციების გაკეთება თუ არ უნდა, თუ საერთოდ შეიძლება უბრალოდ საუბარი უნდოდეს, აი ეს მეოთხე ნაბიჯი ემსახურება ზუსტად ურთიერთობების ჩამოყალიბებას. ურთიერთობების ჩამოყალიბებას. ამ ურთიერთობ
ერთობებში სხვათაშორის ძალიან ბევრი ჭეშმარიტება იბადება და შეიძლება იმწოში ადამიანმა გადაწყვეტილება ვერ მიიღოს, არ იყოს გარკვეული ამ თემაში და ჩათვალოს, რომ რთულია მისთვის, ეს უფრო მეტად ასიახოვნე. არა ის, რომ ვთქვათ, არ მოსწონთ და გადაწყვეტილებას ვერ ღებულობთ. არა, უფრო მეტად თვლია, რომ ვერ შეწუდება ამ ინფორმაციას. რაღაცა შორეულია, რაღაცა გრძელვადიანი, ან რაღაცა საიმისო არ არის. ან თვითონ ექიმია და ტრანსპორტა რა საქმე აქვს, ან აქციებთან დაკავშირებით საერთოდ არ არის გარკვეული და საქართველოში ასეთი ძალიან დიდი პროცენტია მეგობრებო, რომელიც აქციების ფლობელი არ არის. რუსეთთან შედარებას თუ მოვიყვათ, გაზპრომის აქციები მაინც იყო რუსეთში და რაღაცა პროცენტი ინფორმირებული მაინც არის თვითონ აქციონერი არ არის და სხვა ქვეყნებში, იგივე აზერბაიჯანში ასეთი სიტუაცია იყო, იგივე თურქეთი რომ ავიღოთ, ძალიან ბევრია ოჯახები, ვისაც რომელიც არის ფლობელი რაღაც აქციის. არ აქვს მნიშვნელობა სადაც ნაყიდი ბირჟაზე თუ სადღაცა წილშია შესული. ესეთი რაღაცეები, აი ზოგადად რაც ეხება სააქციო ფონდებს და ასე შემდეგ, უცხოეთში, ევროპაში მით უმეტეს, ხო მათთვის უცხო არ არის, მაგრამ მერწმუნეთ საქართველოში გასაგებია, რომ დღეს უფრო და უფრო მეტი შემოვიდა საინვესტიციო სიტუაციები და შეთავაზებები, მაგრამ მაინც ძირითადი ნაწილი 80% ალბათ გარკვეული არ არის და აი აქ ასე ვთქვათ, ბარიერი ხდება ხოლმე ხანდახან, სწორედ ეს ფონდები და ბირჟები და ასე შემდეგ. ხანდახან ხდება ბარიერი, იმიტომ რომ ადამიანები არ არიან გათვითცნობიერებული ამ საკითხებში. ასე რომ თქვენ უნდა ეცადოთ, რომ თქვენი დაპატიჟებული თუ თქვენი მოწეული თუ თქვენი შეთავაზებული, ვისაც რა შეთავაზეთ ეს წინადადებები, ეს ადამიანები დატოვოთ ურთიერთობაში თქვენთან და ეცადოთ, რომ დროთა განმავლობაში ეს ურთიერთობები უფრო გაამყაროთ და ნელ-ნელა ისინი მას მიაწოდოთ ინფორმაცია, რომ კარგად გაერკვიოს, გადაწყვეტილება მიიღოს, ხო? ამიტომ ჩვენი შეხვედრები მეოთხე ნაბიჯის შემდეგ გრძელდება. სულ 4 ნაბიჯი არ არის, რომ ან დაგვეთანხმოს და ან არ დაგვეთანხმოს და დავემშვიდობოთ. ამის მერე გრძელდება შრომა და მუშაობა, მეგობრებო. ეხლა რაც შეეხება ზოგადად ადამიანებს, ვინც მაგალითად უკვე არიან პარტნიორები და აბსოლუტურად ახლები არიან, გახდნენ ინვესტორები და აინტერესებთ აი ეს პროგრამა, რომელსაც პარტნიორული პროგრამა ქვია. რატომაც არა, დღეს ძალიან სერიოზული შეთავაზებაა, მეგობრებო, ჩვენ კომპანიაში პარტნიორული პროგრამის გაფორმება. ნებისმიერი ინვესტორისათვის არის უსერიოზულესი წინადადება, იმიტომ რომ პარტნიორული პროგრამა დღეს იძლევა, მეგობრებო, დოლარში ანაზღაურებას, რომლისთვისაც ნამდვილად დღეს ცოტა ვისწავლოთ და ცოტაც ვიმუშაოთ, რომ ეს შემოსავალი და ეს ანაზღაურება ადამიანს კონდეს. გასაგებია? იმიტომ რომ შემოსავლებისთვის და ასე ვთქვათ, ანაზღაურებისთვის დღეს პრობლემაა, სერიოზული პრობლემა, ეკონომიკური პრობლემა ქვეყანაში და ჩვენ ამ ხრივაც ძალიან დიდ ხარდაჭერას უკეთებთ ადამიანებს, შეთავაზებას უკეთებთ ამ კუთხით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ღირს ადამიანებს, რომ შეთავაზოთ ეს წინადადებები, მივცეთ. ძალიან ბევრი მადლიერი დარჩა, ვინც გაიგო ამის შესახებ, შემოვიდა ჩვენ კომპანიაში და უკვე შემოსავლები აქვთ. მინიმუმ თავიანთ განმადებას იხდიან, მაქსიმუმ უკვე იმდენი შემოსავალი აქვს, რომ განმადებასაც ავტომატურად ფარავენ და კიდევ რჩევათ რაღაც თანხები და ასე ვთქვათ, როდესაც დოლარში გერიცხება შემოსავალი, უკვე ძალიან მეტი იმედი და მეტი გარანტიები დაინახეს ასე ვთქვათ ჩვენ კომპანიაში, მით უმეტეს რომ პოლიტიკური სიტუაცია საქართველოსი და მდგომარეობა და ეკონომიკური კრიზისები ამ კომპანიას საქართველოს მდგომარეობა არ ეხება, ეს არის ევროპული კომპანია, მეგობრებო, ორიენტირებულია განვითარებაზე. ანატოლიუნსკის ჯგუფი, რომელიც დღეს დუბაიში აშენებს ახალ მიზნობრივ პროექტებს და მიდის წინ თავის გზაზე, არ გაჩერებულა არც ერთი დღე და ვითარდება და ვითარდება და როდესაც ასეთ ადამიანებთან აქვს საქმე, რომელსაც ზუსტად იციან თავიანთი მიზნისკენ სავალი გზა, მე ვფიქრობ, გარანტიები და იმედიც ძალიან დიდი არის აქ და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრს ინტერესი გაუჩნდება. მე ახლა ამდენს იმიტომ საუბრობ თქვენთან, რომ თქვენ უნდა იგივე გაიმეორო თქვენს ახლობლებთან, რომ მათ გაუჩინოთ ინტერესი, რომ ისინი მოვიდნენ ჩვენთან და წინსვლა და განვითარება მიიღონ აქ, ხო? როგორც ფინანსური კეთილდღეობა, ასევე ზოგადად განათლების კუთხით განვითარება. თქვენ იცით, რომ ჩვენთან არა მარტო ეს ტრენინგები, არამედ ძალიან სერიოზული პროფესიონალური კოუჩინგის ტრენინგებიც არის და ახლა ვიწყებ კიდე ახალ ეტაპს, იანვრიდან ვიწყებ მე პირადად და
დაინტერესებულ ჩვენს პარტნიორებს და არაპარტნიორებთანაც მექნება, ასე ვთქვათ, ჯგუფები შედგება და ჩავატარებ აი ამ ტრენინგებს, ხო? კარგი, ამის შესახებ მე ვისაუბროთ, ახლა მე მინდა ვისაუბრო ახალ შემოსულ პარტნიორზე, რომელსაც ჭირდება რაღაც ნაბიჯების გადადგმა და მას ამ მომენტში აუცილებლად უნდა დაეხმაროს თავისი სპონსორი, ესე იგი, ვინც დაპატიჟა ეს პიროვნება, ხო? სულ 7 ამოცანაა შესასრულებელი, მაგალითად პირველი, რომ ამ ადამიანის მიზანი უნდა გავიგოთ, რომ ის მხოლოდ ინვესტორია თუ პარტნიორული პროგრამა ინტერესებს. მეორე ის არის, რომ თუ კი მას პარტნიორული პროგრამა ინტერესებს, მიმართულება მივცეთ, როგორ უნდა გააკეთოს, როგორ უნდა იმუშაოს ანაბიჯები გადადგას. მესამე, რომ მასთან ერთად ჩვენ აუცილებლად უნდა დავნიშნოთ, დავწეროთ დრო, რომელიც საშუალებას მისცემს მოკლე დროში გააკეთოს ჩვენმა პარტნიორმა შედეგი და ჩვენს განაწილებული კონდეს ყველა პარტნიორისთვის. ეს დრო უნდა ვასწავლოთ, აი ხა რასაც ჩვენ ვაკეთებთ, როგორ უნდა დაპატიჟოს შეხვედრაზე თავისი სტუმარი თუ ახლობელი თუ მეგობარი უკაცრავ. შემდეგ მას უნდა ვაჩვენოთ ჩვენი პრეზენტაცია, ჩვენ როგორ ვატარებთ პრეზენტაციას, რომ ის იყოს მყარი თქვენთან დაკავშირებით, რომ თქვენ მიეხმარებით და თუ თქვენ ამის შესაძ არ ხართ და თქვენ თვითონ როგორც სპონსორი ხართ ახალი, ასებობენ პროფესიონალი ლიდერები კომპანიაში, რომლებიც მოგეხმარებიან ამ საკითხში, ხო? მეექვსე არის, რომ ამ ადამიანს ჭირდება, რა თქმა უნდა, ყურადღება, კითხვებზე პასუხი, ნაბიჯების ახსნა და ასე შემდეგ და თუნდაც ეს არის ახალი პარტნიორი, მისი ასე ვთქვათ, კითხვები და მისი შედავებები და თუნდაც პოტენციური კლიენტის არის აუცილებლად გასავლელი. სპონსორს ევალება მეგობრებო, აი შვიდი საკითხი გაიაროს ძალიან სწრაფად ახალ პარტნიორთან და ამას არ უნდა მოანდომოს 1 თვე, 2 თვე და 3 თვე. ხანდახან არის ხოლმე, რომ ადამიანები ინვესტიციას რომ იწყებენ, განმადების სისტემას ქმნიან თავის პაკეტზე, ჯავშნიან პაკეტს, აქედან გამომდინარე ყოველთვიურად იხდიან და შეიძლება 5-6 თვის მერე გაიგონ, რომ ჩვენთან ასეთი პროგრამა არსებობს. ამიტომ ჩემი თხოვნა არის და ასევე მითითებაც, რომ ახალ გაფორმებულ პარტნიორებს ყველას უნდა გააგებინოთ, რომ არსებობს პარტნიორული პროგრამა, სადაც ის მოისმენს უამრავ სიახლეს, დაესწროს ვებინარებს. პირველი, რასაც თქვენ მას ავალებთ და ეუბნებით, თუნდაც იყოს მხოლოდ ინვესტორი, რომ ვებინარები ტარდება ამ დღეს, ამ საათზე, თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ვებინარების საათებს, დროებს და დღებს არ ვცვლით, ამ ბოლო ხანებში ცოტა გადმოწია, იმიტომ რომ ძალიან გვიან არის ხოლმე ჩართული და ხან გვაქვს 8 საათზე, ხან გვაქვს 6 საათზე. მოკლედ ორი ვარიანტი ყოველთვის გვაქვს, რომ ადამიანი დაესწროს და ყველა მოახერხოს შესვლა ვებინარებზე და ბოლოს და ბოლოს, როცა მას ეცოდინება, რომ ეს ვებინარები სისტემატურად ტარდება, თუ ის ვერ ახერხებს, ჩანაწერები გადაუგზავნოთ თქვენს ახალ პარტნიორებს. ესე იგი, სისტემა, რომელიც მარტო ზუსტად იმისათვის მუშაობს, რომ ახალ პარტნიორები, ასე თქვა, გზაარეულები არ დავტოვოთ და არა მარტო განმადებებზე შევახსენოთ ან კომპანიამ შეახსენოს განმადება გადასახდელი, არამედ ყველაფერს ეზიაროს, რასაც კომპანია ჩვენ გვაძლევს. ამას ეზიაროს, აი ამ ვებინარებს ეზიაროს, პრეზენტაციებს ეზიაროს. კიდევ მეორე, შეიძლება თქვენ მასთან გასაუბრებაში არ გამოთქვას მას სურვილი, რომ პარტნიორული პროგრამა უნდა და შემოსავლები უნდა ჩვენ კომპანიაში, მაგრამ მაინც როგორც სპონსორი ვალდებულად ჩათვლით, უნდა თვლიდეთ თქვენ თავს, რომ ადამიანი დააკვალიანოთ და აი ეს საიტები, ეს ვებინარები, ეს დღეები, ყველა ის ღონისძიებები, რასაც კომპანია გეგმავს, ყველაფერი გააგებინოთ. კი, აცხადებენ პლატფორმაზე, ელექტრონულ ფოსტაზეც მისდით ხოლმე ინფორმაცია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ ისინი პლატფორმაზე ძალიან იშვიათად შედიან და ძალიან იშვიათად შედიან ელექტრონულ ფოსტაზე, რომ ნახონ. მით უმეტეს, თუ ისინი არ არიან დასაქმებულები რაიმე სახელმწიფო სამსახურებში, მასწავლებლები არ არიან, აი დღევანდელ სიტუაციაზე ვამბობ, ხო? დღეს რომ მოვა ადამიანი და ინვესტიციას გადაიხდის პაკეტში, აუცილებელია, რომ ის დააკვალიანოთ და ექნება, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო შეხვედრები ყველგან, მიროპოლისის პლატფორმაზე, ზუმის პლატფორმაზე და ჩართეთ, ასე ვთქვათ, სისტემაში. ამას ქვია სისტემაში ჩართვა, მეგობრებო. და რა შეეხება მიზნებს მასთან ერთად, რაც არის გასავლელი საუბრის დროს, აი ზუსტად აქ არის ყველაზე მთავარი, რომ მიზნის დასახვა მასთან ერთად კონკრეტულად უნდა გააკეთოთ. პირველში რაც ეხება ჩვენ კომპანიას, იმ მიზნებზე ლაპარაკი და არა ცხოვრებისეულ მიზნებზე. თუმცა შეუძლია, რომ თქვენთან გული გახსნას და ამაზე ელაპარაკოს, მაგრამ არ უნდა შეხვიდეთ
არ უნდა შეგიყვანოთ დუნებაში ახალმა პარტნიორმა, იმიტომ რომ თქვენი ურთიერთობა დაიწყო SkyWay-თან დაკავშირებით, თუმცა შეიძლება მეგობრები იყოთ, მაგრამ კონკრეტულად როდესაც დაასახელებს ადამიანი მიზანს ჩვენ თემასთან დაკავშირებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ხო? როგორც სპონსორისათვის და მისთვისაც, და ეს აუცილებლად უნდა ჩაიწეროს მან. მიზანი აუცილებლად უნდა იყოს მიზანში ჩადებული კითხვა: ვინ, რატომ, როდის, რისთვის, რისთან ერთად და ასე შემდეგ. ესერი კითხვები, რომელიც გააზრებულად მიგიყვანს რაღაც შედეგამდე, ხო? მიზნები, რომელსაც დაისახავს, თქვენ გიხსნით და გულს გაგიხსნით, ხო? ამ მიზნებთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა იყოს გაზომვადი ეს მიზნები, არ უნდა იყოს რაღაც უსასრულო და უსაშველო, ხო? უნდა იყოს მიღწევადი, რომ ისეთი მიზანი არ უნდა დასახოთ თქვენს პარტნიორთან ერთად, რომელიც ფარაზე წასვლას უდრის და არ უნდა ჩააგდოთ, ასე ვთქვათ, ილუზიებში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეუქნათ შთაბეჭდილება, რომ ხშირად იციან ხოლმე, მოვიყვან ასეთ მაგალითს, მილიონებზე ლაპარაკი ზოგადად აი ესეთ კომპანიებში, რომ ახალი ადამიანები მოდიან, რომ შენ აი მილიონერი გახდები. არასოდეს არ შეუქნათ ადამიანს ილუზია იმისი, რომ რაღაცა ას უცებ მიიღებს. ესე არ არის მეგობრებო, ცხოვრებაში არ ხდება, ესე არ არის თუ საინვესტიციო კომპანიაში მithumetes ჩვენთან, ხო, ამ ფონდებში. ესე არ არის ნამდვილად, ყველაფერს ჭირდება შრომა, ჯობია უთხრა ძალიან ნაკლები და მიიღოს მეტი ვიდრე პირიქით, ხო? ასე რომ მეგობრებო, ყურადღება მიაქციეთ მიზნებთან საუბრის დროს, ყურადღება მიაქციეთ რამდენად აქტუალურად აქტუალურ მიზანზე საუბრობს რა ჩვენ კომპანიას უკავშირდება, რამდენად არის დროში გაწერილი და აქვე მინდა გითხრათ, რომ როდესაც მიზნებზე ლაპარაკობთ დროსთან დაკავშირებით, გაარკვიეთ მასთან ერთად ყოველდღიური მიზანი, ერთი კვირის მიზანი, ერთი თვის მიზანი, სამი თვის მიზანი, ექვსი თვის მიზანი და შეიძლება ხუთწლიანი მიზანზეც ილაპარაკოთ, იმიტომ რომ რეალურად ამ პროექტში ეს უკვე რეალობა, ამას უკვე ადამიანი ხედავს კიდევაც, ინვესტორები ვინც არიან, ხო? ეს ყველაფერი აუცილებლად ჩააწერინეთ თქვენ თვალწინ და ჩაიწერეთ მის თვალწინ, რომ ეს მიზნები ქონდეთ დაფიქსირებული, რომ მასთან ერთად ამაზე იმუშაოთ და ამავე დროს ამ მიზნებში აუცილებლად უნდა შეიყვანოთ მეგობრებო, შრომასთან დაკავშირებული დამსახურებისამებრ კვალიფიკაციებზე ზრუნვა. იმიტომ რომ ყველაფერი გაზომვადია, ადამიანმა შეიძლება ძალიან ბევრი იშრომოს და არაფერი შედეგი არ მიიღოს, დრო დახარჯოს ენერგიას და თქვენც ასევე დრო და ენერგია დაგახარჯინოთ და შედეგი ვერ დაინახოს ვერ თვითონ და ვერ თქვენ და გამოვარო თქვენ არაფერი გაგიკეთებიათ. ამიტომ აუცილებლად დროში გაწერილი მიზანი და ამ დროშივე გაუწერეთ მისი შრომის შესაბამისი კვალიფიკაციაც და უთხარით, რომ აი თქვენ რომ აი ამას იშრომებ და ამას შექმნით და ამას გააკეთებ, თქვენ მოგენიჭებათ ლიდერის სტატუსი. ძალიან ბევრ ჩვენ პარტნიორს, რომელსაც ლიდერის მოლოცვა ელექტრონულ ფოსტაზე კომპანიისგან მოუვიდა, აქტოვანებულები იყვნენ და ზოგს ცრემლის კი მოერია, რომ აი მე რომ ვიშრომე, როგორ დამიფასდა მე ეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ადამიანს უფასდება თუნდაც ის თავის მინიმუმი, რაც მან გააკეთა. და მას უფრო მეტი სტიმული ეძლევა და სტიმულზეც რომ არ იყოს კომპანიაში ეს არის და რატომ უნდა დაუკარგოთ, რატომ არ უნდა აუხსნათ და უთხრათ, რომ ის არის ლიდერი, რატომ არ უნდა მიულოცოთ ჩვენ ეს? მან ხომ გადადგა ნაბიჯები უფრო მეტი ვიდრე სხვამ გააკეთა, ხო? ამიტომ აი ამ მიზნებში აუცილებლად შეყვავს კვალიფიკაციების თემა, მეგობრებო, და ჩვენ იმისკენ მივდივართ, რომ თუ ეს ადამიანები ამ კუთხით უკვე შრომობენ და აკეთებენ ეს საქმეს, ფაქტიურად გამოდის, რომ ისინი ქმნიან საკუთარ გუნდს. და დღეს თქვენ დააკვირდით თუ გნებავთ, გუნდი შექმნა არ არის მარტივი, ეს ერთი, მაგრამ მე მგონი, რომ თუ კი ვინმეს ან უმუშავია, ან საზოგადოებაში საქმე აქვს, ეს არის პოლიტიკა თუ ეს არის ერი თუ ბერი, მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ადამიანი ცდილობს, რომ ყავდეს საკუთარი თავისი გუნდის წევრები. და ბიზნესში მithumetes გუნდის წევრების გარეშე ბიზნესი ვერ წარმომიდგენია მე. ერთი კაცის ბიზნესი ბიზნესი არ არის, ხო? აუცილებლად ბიზნეს უნდა მართავდეს გუნდი. თუ ეს არის ტრადიციული ბიზნესი, მინიმუმ შენი სამდო ადამიანები საფინანსო ნაწილში უნდა ყავდეს, კომუნიკაციების ნაწილში უნდა ყავდეს, გაყიდვებში უნდა ყავდეს მენეჯერები და ასე შემდეგ. და თუ ესენი შენი გუნდის წევრები არიან, არის იდეალური და კარგად აკვირდებით გარედან აყვანილი, თქვა თუნდაც ტრადიციულ სავაჭრო სისტემაში გარედან აყვანილი თანამშრომლები, მენეჯერები, ბუღალტრები და ასე შემდეგ, ბოლომდე რო ვერენდობა
დამფუძნებელი ამ საზოგადოებას, აი ასეთი გუნდის ყოლას ჯობია რომ ყავდეს შენი გუნდი, ხო? იცით რა, ჩვენი სისტემა, აი აქვე მინდა ხალხასვი თქვა, რომ ჩვენი სისტემა კონკრეტულად ჩვენი კომპანია, რომელიც ინვესტიციების მოზიდვაზე მუშაობს, აი ჩვენი ფონდი ძალიან სერიოზულ კატეგორიას იზიდავს. Ну, ჩვენი კატეგორია, ჩვენი აუდიტორია, მოდით ასე ვთქვათ, განსხვავდება ყველა დანარჩენი კომპანიის აუდიტორისაგან, იმიტომ რომ ჩვენ აქ არა გვაქვს პროდუქტის გაყიდვები ყოველდღიური და ასე შემდეგ. ჩვენი პროდუქტი არის უფრო ელიტური, უფრო წიგნიერი საზოგადოების, უფრო რაღაცა მზადყოფნაში არიან, ასე ვთქვათ, ბიზნესთან დაკავშირებით და ბევრ რაღაცასთან. თუ არ არიან მზად, ყველანაირი სწავლება მიმდინარეობს ჩვენთან, რომ ისინი ასე ვთქვათ, აიწიონ ცოტა ერთი საფეხური ზემოთ. ამიტომ ეს საზოგადოება, რომელიც აქ შემოგიერთდება თქვენ და თქვენ გუნდში შემოვლენ, შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, ისეთი ფენა, რომელიც ნამდვილად გამოგადგებათ როგორც თქვენი გუნდი და ეცადეთ ხოლმე რომ ამ ადამიანებთან ისე იურთიერთოთ პროფესიონალურად, რომ თქვენ მათთან ერთად გუნდი შექმნათ. და დღევანდელობაში, აი დღევანდელ ცხოვრებაში და მით უმეტეს რომ ეს პანდემიაა და ონლაინშია ყველაფერი, თუ შენ შენი გუნდი არ აკავს მეგობრებო, იმწუთში შეიმჩნევა რომ ონლაინ რეჟიმში თუ შენი გუნდის წევრი არ არის ადამიანი, ერთხელ დაუძა შეიძლება შემოვიდეს შენთან სასაუბროდ, სალაპარაკოდ და მოსასმენად, მაგრამ მეხუთეთ, მეექვსეთ და მეათეთ ნამდვილად აღარ შემოვა. ყველაფერს აქ რაღაცა ზღვრები და აი ეს ურთიერთობები, რომლებიც დღეს ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს, მხოლოდ იმ ადამიანებში უფრო არის ეფექტური, სადაც გუნდები არსებობს, სადაც არის ლიდერი, ყავს თავისი გუნდი და ეს გუნდი მასთან ერთად სერიოზულ შედეგებს აკეთებენ, თუნდაც იმ ონლაინ რეჟიმში. ეს იქნება გაყიდვები, თუ ეს იქნება პიარ კამპანიები, თუ რაც არ უნდა იყოს, აი დააკვირდით თუ გნებავთ, ხო? ამიტომ იცით რა არის, ყველაზე კარგი პლატფორმაა დღეს ონლაინი ამის შესაქმნელად, იმიტომ რომ ონლაინში შექმნილი გუნდი დღეს რო შექმნათ ახალი ადამიანებით, უფრო მყარიც იქნება, ის უკვე არის მზად იმისთვის, რომ ონლაინში შენთან იურთიერთოს. ფიზიკურად როცა ხვდებიან ადამიანები ოფისში ერთმანეთს, არსებობს რაღაც ხიბლი, ოფისი, ყავის დალევა, რაღაცა შეკრება, რაღაც ფართებს აწყობენ, რესტორნებში დადიან ერთად, გასაგებია, იქ რაღაც სხვა რაღაც კავშირებიც არის ადამიანებს შორის, თუნდაც პირადი გართობის მომენტი, თუნდაც გაირთობს თავს, თუ თავისუფალია და ოფისში წავა ერთხელ კვირაში, სადღაც რესტორანში იქნება, კაფეში იქნება, შეხვედრები, ჩვენ ძალიან ბევრი გქონდა ასეთი შეხვედრები და სხვათა შორის ძალიან აქტიურად დიდი საზოგადოება ტრიალებდა იქ. თუმცა იქიდან რაღაცა ნაწილი ხო ზუმში საერთოდ არ შემოდის. ხვდებით რა შეიძლება საქმე? ყველა ადამიანს თავის ცხოვრებაში რაღაცა ინტერესები აქვს და მე რამე დამიგეთხათ, რომ თუ კი თქვენ დღეს ონლაინ რეჟიმში აკეთებთ რეგისტრაციას ახალი ადამიანების, ისინი ხდებიან ინვესტორები და მე უკვე იწყებთ მასთან ონლაინში ასევე აი დაგეგმარებაზე საუბარს ონლაინში, მის გეგმებზე შეხვედრა ონლაინში, მისი სტუმრის შემოყვანა ონლაინში და თქვენი დახმარება, გაფორმება, რეგისტრაცია და ასე შემდეგ. აქ ისეთი მყარი კავშირები იქნება, ონლაინში შექმნილი კავშირები, იმიტომ ვიძახი უფრო ბევრად არის მყარი, იმიტომ რომ ასეთი ურთიერთობებში რა ადამიანებს ზათ არის ფიზიკურად როცა გადავალთ ურთიერთობაზე და ერთმანეთს რო ეს იყოს ძალიან მალე, თქვენ ვერ წარმოიდგეთ ისინი როგორი ერთგული გუნდის წევრები იქნებიან და აი მე გაგახსენდებათ ჩემი სიტყვები, ხო? ამიტომ იმუშავეთ ონლაინში დღეს ადამიანების მოზიდვაზე, ინვესტიციების მოზიდვაზე და თქვენ მიხვდებით, რომ ნამდვილად სერიოზულ კატეგორიას შემოიყვანთ თქვენ გუნდში. აი გუნდთან დაკავშირებით სხვათა შორის ძალიან მიყვარს მე ეს თემა. აუცილებლად მე ერთ ტრენინგს გავაკეთებ კონკრეტულად გუნდთან დაკავშირებით და მოგიწევთ ყველას და მინდა რომ აი ეს თემა ბევრმა კარგად მოისმინოს. აუცილებლად გავაკეთებ მე ამ თემას, ხო? და მოვისმენთ კიდეც ყველანი. მოკლედ გუნდთან დაკავშირებით აღარ გავაგრძელებ, ფაქტი არის რომ გუნდი რო შექმნათ ამისათვის აუცილებლად რაიმე ასე ვთქვათ დასლოთაცია უნდა გავაკეთოთ, ბაზა უნდა გქონდეს, ადამიანის რესურსების ბაზა, რომ ჩვენ იქიდან წამოვიყვანოთ, მოწვევით, მოპატეჟებით, დაინტერესებით საზოგადოება და მე რა თქმა უნდა აქედან ახლა 100-დან 20-30% იქნება დაინტერესებული და იმ 20-30%-დან იმ 30%-ის კიდევ 20% გახდება თქვენი გუნდის წევრი, ხო? ეს ისეთი სტატისტიკებია, მეგობრებო, რომ ამას წყალი არ დაუა, აპრობირებულია დროთა განმავლობაში და ასე ვთქვათ, ყოველად ჰაერზე სიტყვებს არ ვისვრით, ვიცით რასაც საუბრობთ, ხო? და რა თქმა უნდა, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ის სანაცნობო, რომელსაც შეიძლება შევეხოთ, ნაცნობი იქნება თუ მეგობარი თუ ნათესავი, შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანი, უბრალოდ რომ გამარჯვებას ვეუბნებით, ასეთებიც კი
ჩვენ შეგვიძლია ეს ბაზა შევქნათ ჩვენ თვითონ, გავაკეთოთ ჩვენ თვითონ ეს ბაზა და თუ არ შეგიძლიათ ეს ბაზა თქვენ სანაცნობოდან გააკეთოთ, შეგიძლიათ მოიპოვოთ ასეთი ბაზები. არ ვიცი, ზოგ სოციალურ ქსელებში უფრო დიდი ბაზა აქვს ადამიანების, ზოგ სანაცნობო უფრო ყავს დიდი, ზოგ სანათესო ყავს, ზოგ გარემოცო ყავს ასეთი, ზოგ საძმაკაცო ყავს და სამეგობრო და სადაქალო და იმის და მიხედვით თქვენ სად უფრო გეგულებათ რომ გაშლით ფრთებს და თქვენ საზოგადოებაში ამ თემაზე ისაუბრებთ, იმის და მიხედვით შეგიძლიათ შექმნათ აი ეს ბაზა მეგობრებო, ხო? ასე რომ ყველაფერზე ვილაპარაკეთ რომ რო უნდა დავგეგმოთ, რომ ადამიანებს უნდა გავესაუბროთ, რომ აუცილებლად შევქნათ თქვათ ჩვენი გრაფიკი, როდის მუშაობ და როდის გვაქვს თავისუფალი დრო, ახლა ამაზე აღარ გავჩერდები, ხშირად საუბრობ ხოლმე. აუცილებელია გქონდეს რა თქმა უნდა ყოველდღიური ბლოკნოტი, სადაც ჩვენ ჩავიწერთ რას ვაკეთებ დღეს ხვალ და ზეგ, რომ ნაყოფიერი იყოს ჩვენი ნამუშევარი და თუ კი ჩვენ ამას ყველაფერს სისტემატურად გავაკეთებ და მივცემ რეგულარულ სახეს, მერწმუნეთ, თუ ამას აკეთებ სისტემატურად ყოველდღიურად, თუნდაც დღეში ერთ საათი დაუთმოთ აი იმას, რაზედაც მე ვილაპარაკე, ხო? ჩათვალეთ, რომ თქვენი შედეგი გარანტირებულია. უბრალოდ არ უნდა შეწყვიტო შრომა. როცა შრომობ და აკეთებ, შედეგი აუცილებლად მოდის. მე გუშინ დავიღალე და დღეს აღარ გავაკეთებ, ან პირველი ერთი წელი ჩემს ამ საქმიანობაში, ბიზნესში ძალიან ბევრი გავაკეთე და ახლა მე გავჩერდები და სხვამ გააკეთოს, ამით ვერაფერს ვერ მივახცევთ, მეგობრებო. თუ შენიცი შენი საქმე, გაგშენი მიზანი, საით მიდიღარ, ამას შენ რეგულარულად ყოველდღიურად გააკეთებ. ყოველდღიურად გადადგავ აი ამ ერთი და იგივე ნაბიჯს, მაგრამ გადადგავ და შედეგსაც ეს ადამიანები აღწევენ, ვინც ამას აკეთებენ, ხო? ასე რომ მეგობრებო, ჩვენი მთავარი მიზანი მაინც იმისკენ მივიდა, რომ არის გუნდის შექმნა, რომელიც მე თქვენ საშუალებას მოგცემთ, აი ეს გუნდი, რომ უფრო მეტად გაფართოვდეთ და განავითაროთ თქვენი ორგანიზაცია. ურთიერთობებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? აი ამ ურთიერთობებთან დაკავშირებით სხვათა შორის ცალკე გავდიოდით ჩვენ ტრენინგებს Skyward Community-ში, ჩვენ ორი წელიწადი ალბათ და მეტიც კიდე ორი წელიწად ნახევარი სულ ევროპაში დავდიოდით გადამზადებაზე, კურსებზე, კოუჩინგზე, სწავლებებზე და ასე შემდეგ გამოფენებზე, ხო, სატრანსპორტო გამოფენებზე, სოფლიო გამოფენებზე და ძალიან დიდი ურთიერთობები დავამყარეთ სხვადასხვა ქვეყნების თანამშრომლებთან. იმიტომ რომ Skyward Community-ს აქვს უდიდესი გუნდი, მეგობრებო, სხვადასხვა ქვეყანაში, ну დაახლოებით რომ ავიღოთ 200 ქვეყანაში ინვესტორები არიან, მაგრამ ასეთი მომუშავე გუნდები არის 90 ქვეყანა მაინც, რომელსაც პირადად მე ვიცნობ მაგალითად, ხო, კურატორები და ხელმძღვანელები, ვინც ყავდა ამ ქვეყნებს. და ესეთი ფართო მასშტაბიან პროექტში ვართ, მეგობრებო, და მე თქვენს გაგიწევდით რეკომენდაციას, თხოვნაც არის ეს ჩემგან და მინდა რომ იცოდეთ და ვინც იცის ის ალბათ აკეთებს კიდე, თქვენ უნდა იცოდეთ რომ ძალიან დიდი პროექტია, გლობალურია, დიდია და მე მინდა რომ თქვენს ბიზნესს, თქვენს საქმიანობას ძალიან დიდ მასშტაბებში ხედავდეთ. ეს ნამდვილად იძლევა ამის საშუალებას. ნამდვილად, აი მე მაგალითად დავწმუნდი, არ ვიცი ახლა როგორ უნდა თქვა რომ პანდემია უნდა ყოფილიყო, მაგრამ ონლაინ რეჟიმა მე დამანახა. უდიდესი შესაძლებლობები გაქვთ, მეგობრებო, ეს მასშტაბები დაინახოთ. და აი ამ მასშტაბებში იყოთ. აი ამ მასშტაბებში იყოთ, სადაც ჩვენ შევძელით რომ დღეს, აი ერთი ორი კვირის განმავლობაში, მეგობრებო, საერთაშორისო მრგვალი მაგიდები ჩავატარეთ საქართველოში, ცალკე თურქეთში, ცალკე იტალიის ჩვენი პარტნიორები საქართველოს მრგვალ მაგიდაზე იყვნენ, თუმცა ცალკეც უნდათ შეხვედრა მათთან, რომ მაგათთან კიდევ ექნება სხვა წინადადებები, ხო? იგივე შეიძლება ჩატარდეს ამერიკის გუნდთან, იგივე შეიძლება ჩატარდეს კიდევ სხვა ქვეყნებთან და ეხლა არის კიდევ პოტენციალი ისრაელში, საბერძნეთში და რატომაც არა, ხო, საფრანგეთში. ეს სამი ქვეყანა კიდე ამ ქვეყნებიდან ვითარდება და თითოეულ ადამიანს შეგიძლიათ რომ აი ეს მასშტაბები დაინახოთ და ყველგან თქვენი ასე ვთქვათ ორგანიზაციის წარმომადგენლები ყავდეთ. უბრალოდ უნდა მოინდომოთ ძალიან. უნდა მოინდომოთ, უნდა გააკეთოთ აი ეს ყოველდღიური ნაბიჯები, ყოველდღიური ზარი, ყოველდღიური მოკითხვა. ეხლა როდესაც ადამიანები დიდი ხნის წასულები არიან საზღვარგარეთ და თქვენ ეხლა მხოლოდ ბიზნეს შეთავაზებაზე დაურეკავთ, ხო? ეს უხერხულიც არის. ამიტომ მოდით გავიხსენოთ თქვენი სამეგობრო სანათესაო საახლობლო, რომლებიც არიან საზღვრებს იქით წასულები და თქვენ არც იცით რა მოლოდინი შეიძლება გქონდეთ მათ
ჩვენთან ყურადღება რომ მიიღონ და არა მარტო ყურადღება, აი ასეთი მხარდაჭერა, ასეთი კეთილდღეობა, ხო? უამრავი მადლიერი ადამიანი გაჩნდა იმის მერე, რაც აი ამ პანდემიაზე სახში ჩავჭეთით. საქართველოს გახდა უკვე საზღვარგარეთი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენ ერთმანეთს ვერ ვხედავთ და ონლაინ რეჟიმში ერთმანეთს ვერ ვეკონტაქტებით და ასე შემდეგ, ხო? ასე რომ მეგობრებო, აი ეს ყველაფერი ახლა აქ საუბარი არის ტელეფონზე, როგორ უნდა ვისაუბროთ, როგორი ეტიკეტი არის, რანაირად დაიწყო საუბარი, როგორ უნდა მიესალმო, როგორ უნდა მოიკითხო, ხო? როგორ უნდა ისაუბრო ტელეფონზე, რომ გაარკვევით და წყნარად ამშვიდათ უნდა ილაპარაკო, ხო? და არ უნდა იყოს სწრაფი და რაღაც ემოციური, იმიტომ რომ საერთოდ ტელეფონი და ონლაინ რეჟიმი, მეგობრებო, ბევრად უფრო ძნელად აღიქმება, ვიდრე პირად შეხვედრაზე ჩატარებული საუბარი. ამიტომ უნდა ეცადოთ, რომ არ იყოს ძალიან ხანგრძლივი თქვენი საუბარი, არ უნდა იყოს ის პრეზენტაციებიც, რომელსაც ჩვენ ოფლაინში ვატარებდით, რეალურად ვატარებდით ადამიანებთან ოფისებში და დარბაზებში, ის პრეზენტაციები იმის ნახევარი გავხადეთ. იმიტომ რომ არ გადავღალოთ ჩვენი აუდიტორია და მოკლედ ლაკონურად ადამიანს აუხსნათ, რაზე ვესაუბრებით, ხო? თუ შეხედავთ, რომ გადაიღლება, გადაიტანეთ შემდეგი შეხვედრა, ან გამოიზოგეთ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რაღაცა ნაწილი პირველ შეხვედრაზე მიაწოდეთ, რაღაცა ნაწილი მეორე შეხვედრისკენ გადაუტანეთ და უთხარეთ, რომ დღეს მოდით ამით ამოვწუროთ, რომ ჯერ ეს ინფორმაცია გადაამუშავე და შემდეგს კიდე უფრო საინტერესოს, უფრო ძლიერს, უფრო დამაინტრიგებელს, ასე ვთქვათ, იქით გადავიტანდით. მე მაგალითად გამიკეთებია ასეთი შეხვედრები, ძალიან კარგად მუშაობს სხვათა შორის. ამიტომ ისიც შეხვედრა რომ შედგეს ონლაინში, ხო, ეცადეთ რომ ყველაფერი ერთ შეხვედრაზე, ასე ვთქვათ, არ გადმოულაგოთ ადამიანს. ჯერ ერთი რომ ყველაფერს ვერ იგებენ, როდესაც ახალია მათთვის, თუნდაც ვიდეო მასალა გქონდეს ნანახი და თუნდაც ასე შემდეგ. უფრო მეტი საშუალება მიეცეთ, ცოტა მიაწოდეთ ინფორმაცია და მეტი კითხვის დასმის საშუალება მიეცეთ, იმიტომ რომ ადამიანი რომ კითხვებს, სვავს, ის კმაყოფილდება პასუხებს რომ აძლევთ. ჯერ ერთი რომ თვითონ მონაწილეობს და ეს არ არის ცალი მხრიდან საუბარი, ხო, რაღაცა ლექციასავით, თვითონ როცა მონაწილეობს, თვითონ რო სვავს კითხვას და მერე პასუხს ღებულობს, აუცილებლად დაადასტურებინეთ, მიხვდა თუ არა, გაიგო თუ არა, კმაყოფილია თუ არა იმ პასუხით, ხო? დააკმაყოფილეთ თუ არა თქვენ მისი კითხვა. თუ იტყვის, რომ კი, გასაგებია ყველაფერი, ამომწურავი იყო თქვენი პასუხი, ესე იგი მან თუ ეს აღიარა, ჩათვალეთ, რომ უკვე ნახევარი საქმე გაკეთებულია, ხო? ისეთი კითხვებინა დასვათ, რომ მან აღიაროს ის, რომ მოეწონა თქვენი პასუხი. არ მოეწონა, კმაყოფილი დარჩა, ამომწურავი მიიღო მან პასუხი თავის კითხვაზე, ხო? და ძალიან ხშირად ისარგებლეთ ელექტრონული ფოსტებით, იმიტომ რომ ელექტრონული ფოსტა პირდაპირ მეტყველებს თქვენს იმიჯზე, ასე ვთქვათ, კომპანიის. ეცადეთ, რომ მულები მაინც ელექტრონული ფოსტით გაგზავნოთ. გასაგებია, უფრო კომფორტულია WhatsApp-იც, Messenger-იც, ყველაფერი, მაგრამ ეცადეთ, რომ აი ელექტრონულ ფოსტაზე აქცენტები გააკეთოთ ხოლმე, ხო? ეუბნებით, რომ მე თქვენ ინფორმაციას ელექტრონულ ფოსტაზე გამოგიგზავნით. შეიძლება მე თვითონ გთხოვოთ, რომ იცით რა, მირჩენია აქ. აი ჯობია მან გთხოვოთ თვითონ, ვიდრე თქვენ Messenger-ში ჩაუგდოთ პირდაპირ რაღაც ინფორმაცია, WhatsApp-ში ჩაუგდოთ და ასე შემდეგ. Skype-ი სხვათაშორის ბიზნეს გარემოა, სათო Skype-ი ზოგადად არის ბიზნეს გარემო. მაგისთვის იყო შექმნილი, რომ იქ საქმენი ურთიერთობები დაწყებულიყო. თუმცა იყო პერიოდი, რომ Skype-ი საჭოროოდ გახდა, მაგრამ აი დღეს, დღევანდელ დღეს, გარდა Zoom-ისა, Skype-ი ძალიან სერიოზულ ბიზნეს გარემოთ მოიაზრება, შეგიძლიათ გამოიყენოთ Skype-ს, ხო? და კარგი არის, როდესაც თქვენ ადამიანს ვიზუალურად ხედავთ, მეგობრებო. ეცადეთ ხოლმე, რომ იყოთ ფორმაში, ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდეთ და თავდეთ ისეთ კამერას, ეს იქნება WhatsApp-ის თუ Skype-ის თუ Zoom-ის, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ გამოიყურებოდეთ ლამაზად და ვიზუალურად უყურებდეთ ადამიანს. თუნდაც ეს იყოს თქვენი ბიზაშვილი, არ აქვს მნიშვნელობა. ყველა დეტალი, რომელსაც თქვენ გაითვალისწინებთ ბიზნეს შეხვედრების დროს, მეგობრებო, ყველა დეტალი იმუშავებს თქვენთვის როგორც პლუსი, იმუშავებს თქვენთვის როგორც შედეგის მომტანი, იცოდეთ ეს, ხო? და ეს ყველაფერი ერთად შექმნის იმ გარემოს, რომელიც მოგიტანთ თქვენ შედეგს. აი აბსოლუტურად ყველაფერი დეტალები, რასაც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ, ჯამში ქმნის გარემოს, ბიზნეს გარემოს, რომელიც თქვენ შედეგისკენ წაგიყვანთ. უბრალოდ აი ის, რაც ახლა მე თქვენ მოგიყევით, ეს უნდა მოხდეს. თუ არ დავრეკეთ, თუ არ დაუპატიჟეთ, თუ არ დაუძახეთ, თუ არ ვაჩვენეთ, თუ არ გადაუგზავნეთ, რანაირად შეიძლება ადამიანს უცებ გაიღვიძოს და დაესიზმროს, რომ Skyway-ის, ასე ვთქვათ, საინტერესო პაკეტები, რომელმაც შეიძლება ხვალთაზე მეც და ჩემ ოჯახს და ჩემ შვილებს კეთილდღეობა მოუტანოს, იმას ესენი სიზმარში ვერ ნახავენ, მეგობრებო.
ჩვენ უნდა გავაგებინოთ ამის შესახებ. ჩვენი მისია არის ზუსტად ეს. თუ ჩვენ ვიყიდეთ უკვე რაღაც ნაწილი პაკეტების, დავჯექით სახლში და დაველოდეთ და ვიფიქრეთ მარტო იმაზე, რომ აი ხო ანატოლი უნესკი, აბა 1 კილომეტრი ააშენა თუ არ ააშენა. წავიდა დუბაში თუ არ წავიდა და კიდე რომელი ახალი პროექტები და აბა ხო როდის გავარკვევ და აგერი იანვარი მოვა და 21 წელსიო სამი მიზნობრივი პროექტი უნდა არის დაგეგმილი ხელმოწერილი და უნდა დაიწყოს ანატოლი უნესკიმ და ველოდოთ ახლა ერთი მიზნობრივი, მეორე მიზნობრივი, მესამე მიზნობრივი და ველოდოთ ამის შენებლობას. რას მოგვიტანს ჩვენ ეს? ეს ისედაც და ასედაც გაკეთდება. ჩვენთან ერთად თუ ჩვენს გარეშე, იუნესკი ამას მაინც გააკეთებს და ჩვენი მიზანი რა არის, რომ ჩვენი კეთილდღეობა უფრო მალე იყოს შევქმნათ, ვიდრე იქნება იუნესკის დივიდენდი ჩვენი კეთილდღეობის მომტანი. ამიტომ მეგობრებო, ცოტა სხვანაირად ვიმოქმედოთ, უფრო აქტიურები ვიყოთ, კომუნიკაბელურები ვიყოთ. და მინიმუმ ამ ადამიანებთან, ჩვენ სანაცვლოსთან თუ ჩვენ თვითონ ერთმანეთში მქონდეს ძალიან დიდი ურთიერთობები და კომუნიკაციები და ყველაფერი მოვა, ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ლიდო გენერაცია ჩაირთო კომპანიის მიერ და ესეც არის ძალიან კარგი საშუალება ენის გაწაფვისთვის, პრაქტიკისთვის, მომზადებისთვის და თუნდაც გაივლი პრაქტიკას უცხო ადამიანთან და შემდეგ ნაცნობებთან უფრო მარტივად და თამამად ისაუბრებ. ესეც უდიდესი პრაქტიკა, მეგობრებო, და ამაშიც კომპანია გიწყობთ ხელს, ხომ ასეა? ასე რომ ასე, მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ტრენინგი დამთავრებულია. შემდეგი პარასკევამდე მინდა დაგემშვიდობოთ მიროპოლისის პლატფორმიდან და სულ რამდენიმე წუთში შევხვდებით ჩვენს მეორე პლატფორმაზე, Zoom-ის პროგრამაში და გავაგრძელებ ჩვენს ურთიერთობებს სხვა საკითხებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, რომ იყავით ჩემთან.